დავიწყოთ. Болом ми мартвит политикурия, и супро, да шем дгом шева пасот, че неки ми гвалда, сот ахнистин стумрат, политикурия акценте бит Михаил Саакашвили, каушвен сама джурит, ми гос дебата виши монадзиле оби суплеба, мргвал магида ставазопс, хели суплеба, с оппозиция с эртианова с консультациепс. Моги сама бит сапо, да ним это лбагадат самаши, мотвоевистуис, Радкма он дает тяну барис, это дерти камар джобис формула, это дерти 600 леблоба, мы видходи укат радкма ми брунда, и бадару гаастаро на операторе мы тушили. И бадару. Ама с вами обдит, принципши чуен укади дихани, машинот сати когар коли период драгатурти ерт пралде бебис оппозиция шит, кое гахсаут, и ми томрам саир ташор со гамут стилебат, тхайван дели мотсемлобат, мачор сис молодине бират царсебоб сакартолос мокала кепши, мет холеб симазером холодам холод консолидацит, холодам холод эртианобит. Да иртиани фронтит შეიძლება რუსული რეჟიმის დამარცხება. Ამიტომ ნამდვილად მისასალმებელია რომ პრეზიდენტი სააკაშვილი რომელსაც შეიძლება რაღაც ძალიან ბევრი წყენა კონდეს ხო მათ შორის შესაძლებელია ერთეულ ოპოზიციონერებზეც სხვადასხვა პოლიტიკური პარტიიდან რომლებიც შეიძლება ყოველთვის არ არიან იმ ბრძოლის ავანგარდში რომელსაც ქვია ბრძოლა პრეზიდენტი სააკაშვილის თავისუფლებისთვის მაგრამ მას ყოველთვის შეუძლია რაღაც პირადი წყენის გვერდზე გადადება ქვეყნის კეთილდღეობისთვის ქვეყნის მომავლისთვის და ეს არის სწორედ სახელმწიფოებრივი ხედვა ეს არის სწორედ ის რასაც მას გამოარჩევს აი პუტინისტებისგან რომლებიც დღეს მართავენ ჩვენ ქვეყანას რომლებსაც არაფერი აინტერესებს საკუთარი კეთილდღეობის და როგორც წესი მხოლოდ მატერიალური და თანამდებობრივი კეთილდღეობის გარდა ეს არის ნამდვილი სახელმწიფო ლიდერი ნამდვილი პატრიოტი და დღეს კიდევ ერთხელ დაადასტურა პრეზიდენტმა სააკაშვილმა რომ ის სწორედ ასეთი ადამიანი იყო იოანიშვილის დილექსში შესვლამდე და ასეთი ადამიანი არის დღესაც და იქნება ხვალაც მიუხედავად იმისა რომ მას დღეს აქვს ძალიან ძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობა. კი ბატონო, ეს რაც ეხება ოპოზიციას, აღნიშნეთ, რომ ექიმთან ერთად საუბრობდით და დარწმუნებული ვარ, რომ მას გაცილებით უფრო კომპეტენტური შეფასებების გაკეთება შეუძლია პრეზიდენტი სააკაშვილის მდგომარეობაზე, თუმცა მე არ მეგულება ადამიანი, რომელსაც გააჩნია ელემენტარული მორალი, ჰუმანურობა, ადამიანურობა, მე ვიტყოდი კიდეც, რომელიც გულგრილად შეხედავს იმ კადრებს, რაც ჩვენ დღეს ვიხილეთ. Ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილის დამქაშები, რომლებიც ამდენი ხნის მანძილზე ამტკიცებდნენ, რომ პრეზიდენტი სააკაშვილის ჯანმრთელობა არის გადასარევი და რომ უბრალოდ რაღაც ტყუილთან გვაქვს საქმე, თავად არიან საშინელი არაადამიანური მატყუარები, მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ისინი ამას ყოველდღიურად უყურებენ. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი არის მუდმივად დაკვირვების თვალთვალი. Უკანონო თვალთვალის ქვეშ და შესაბამისად მათ იციან სინამდვილეში რაოდენ მძიმეა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და ამას უყურებენ გულგრილად და არამც თუ გულგრილად არამედ მუდმივად რაღაც ქილიკობენ და დამცინავი ტონით საუბრობენ ადამიანის ჯანმრთელობაზე რომლის მდგომარეობა არის უკიდურესად მძიმე. Тика, ეს შეიძლება მათ ქონდეთ ილუზია რომ სადღაც საქართველოს საზოგადოების რომელიღაც სეგმენტში მათი მხარდამჭერების სეგმენტში შესაძლოა მუშაობდეს ასე ფიქრობენ ისინი შესაძლოა, მაგრამ ეს ნამდვილად არ მუშაობს საერთაშორისო ასპარეზზე. Დღეს ერთმანეთის მიყოლებით, აი ფაქტობრივად ვერც ვასწრებ ტვიტერის და აპდეიტებას, იმდენი კომენტარია ამ საკითხზე სააკაშვილის დღევანდელმა კადრმა შოქში ჩააგდო ფაქტობრივად მთელი მსოფლიო და არ ვიცი იცით თუ არა ზელენსკიმ ცოტა ხნის წინ დაწერა, რომ ან 48 საათის განმავლობაში ქვეყნის დატოვების განკარგულება მისცა საქართველოს ელჩს უკრაინაში. Ფაქტობრივად იმისთვის რომ გამოვხატო ჩემი ანუ საგარეო საქმეთა მინისტრს საკუთარს დააბარა რომ და მისცა განკარგულება საქართველოს ელჩის დაბარების რათა გამოვხატო ჩვენი მკაცრი პროტესტი და ვთხოვოთ მას 48 საათის განმავლობაში დატოვოს უკრაინა რათა მის დედაქალაქთან კონსულტაციები გამართოს. Რა მოყვება ამას დიპლომატიურ ენაზე როცა ელჩი მოდის პროტესტით Украинის პრეზიდენტის პროტესტის ამ დროში საქართველოს დედაქალაქში და 48 საათი აქვს რეაგირებისთვის ფაქტობრივად საქართველოს ხელისუფლებას. Ასეთი დროა ათვლის წერტილი, რომელიც ზელენსკი მისცა საქართველოს.
Зеленским ромелис дрес и брдзуис мтели регионист тавис уплебистуис, европули гиребулебебистуис, рагадз эт цивилизацию ром сацармоебс реалурат дрес украинели халхи. Ромлис лидери царис президент Зеленский, ромлосац гмират агиквавс мтели тавис упали самхаро, айам витаребаши, ис родесац асет мкоэтр набич дгавс. Эс икнебода... Мартлац, рагац гамоуйдзебис моменти, небисмиери хелисупалиствис, ис ром ар иқос ғият прорусули. Та ис ром ар атарэбдэс ғият прорусул политикас, та арасрулэбдэс ғият Путинис дакуэтас. Ол шемтхоши ар атарэбдэс политикас Путинис маамеблат, хо. Эртадэрти висац ухария дгэс президенти Саакашвилис амгуари мдгомареоба, ткоэн агнишнавдит, ром туитарис ганахлебасац вэр вастрэбт реалурат им хела реагиреба мохта президенти Саакашвилис дгэвандэлма гамоченам дасаулетис мхридан. Уки дуреси шешпотеба. Маграм эртадэрти винц икнеба залян гахарэбули арис Владимир Путини да миси пропагандистеби. Дарцмонэбули ва ром симонианэби дасхуэби арин залян гахарэбули. Ки батоно. Имастан дакавширэбит ро из адамиани винц габэда ром сакартвелос гаукапа гза европискен, евроатлантикури структурэбискен. Винц габэда ром сакартвелос чамошлили сахэмцыпоэбриобидан шеэкмна. Мартлац танамедроуэ, дасаулури, сахэлмцыпо, ромасац конда шанси НАТОში гацэврианэбис, Еврокавширში гацэврианэбис, винц габэда, ром чамоэшорэбина русэтис гавлена чуэнс куэқанаши, мачори саваҷро уртиэртобэбши, стратегиули уртиэртобэбши. Эс адамиани дгэс арис сикудилис гварзэ, да амас акэтэбс. Бидзиня Иванишвили, хо? Диди мадлоба. Эс хо, Путинис саамеблат дебе, хо? Намдуилат. Эртадэрти, винц амит кумакопилия, гахлот Путиниан. Куэн арэло дебе, сакартвелос хелисуфлебис га реагиребас, ту эс маинц эстеян куэнтвис. Ану, ормоцдарва саати дроис. Чуэрцот саубробт хоме, ам... Чуэродесат саубробт хоме, ам куэкнис прорусуло базе, арунда дагуавиц лесро, эртертим тавари самхили. Ам режимис прорусулебис арис президенти Саакашвили. Да, изм дгомареоба, ромелшиц чуэн дгэсис уихилет, хо? Амитом деполаризациазе саубарис мачорис, да игиве Еврокавширში гацэврианэбистуис гададгмистуис мишнолвани набиджэби. Шеудзлебелия ту президенти Саакашвили икнеба патимробаши. Чуэн дгэсат чеухтит араэрт цармомадгэнэлс мачорис. Евросапчос цармомадгэнэлэбс ромлэбит симкопэбоднэн ак президенти Зурабишвилис моцоэвит схватэшорис, ромлэцалиам нишналвэн конференция чаатара. Ам тхолсазрисит президенти Зурабишвилис инициативац мэу пикроп, ром саинтересотам нишналвэни ихо. Раткмаунда мэ виссуруэбди, ром исэрогуц мас конда гамбэдаоба, ром Диах, мы амаз гулисхмоб, радкма он дайс верагад генс самартлианобас, радкма он дайс арикнеба, болом дэ самартлиан, гадоц котелеба, митро президент Саакашвилис дэвниан политикури мотивит, та шернас шасабамисат, миси тависуплебис небисмиери порми чезгуду арис уканоно, та усамартло, канонисмиера тац усамартло, да историула дац усамартло. Ромам куэкни сам хемцыпо эбриоби шем кмнелс раиме типит агэ койтос тависуплеба тунцага. Эс шесадзлебелия гаргуэ улцилат ихоз мистуис арчевнебши да политикур процессэбши монацилеобис мигэбис шесадзлеблоба. Небис мир гаримоши садац масэкнеба танабари конкурентунариани шесадзлеблобэбит гадасареватицис русулма режима роис дамарцхдэба Михаил Саакашвилтан. Диди мадлоба тирка. Амитомар ганихилавэн исини мачорис арамсту самаджурс арамет имас ром Самартозецки кондес мислиш шесадзлеблоба. И батоно. Диди мадлоба фактия Саакашвилис гамоченам дрес, Саакашвилис эртма гамоченам дрес, тлиянат чецвала сурати да эс тема гахада ძალიან актуалуру საერთაშორისო ასპარეზზე. Диди мадлоба тика чуэн, расак урвелия миуадевнебт, 48 საათი სათვლა დაიწყო.